წინა ბლოკში მე დაგპირდით, რომ მოგასმენინებდით თავიდან ბოლომდე პრაქტიკულად სალომე ლაბაზის ფორმულას ჟურნალისტის და პრემიერად წოდებული ბანდიტის ირაკლი კობახიძის, მოდი ასე ვიტყვი, პაექრობას მეთქი და ამ პირობას ახლავე შეგისრულებთ. მანამდე თქვენის ნებართვით გაგაცნობთ რამდენიმე კომენტარს, რომელიც იმედის ლაივს ახლავს, იმედის სოციალურ ქსელში ამ პაექრობასთან და სხვა ჟურნალისტების კითხვებთან დაკავშირებით. მაგალითად, ძალიან გაწონასწორებული ადამიანი ხართ, ბატონო ირაკლი. რამდენჯერ უნდა დაუსვა კითხვა TV პირველი ჟურნალისტის მიერ დასმულ კითხვებს ეხებათ, ყრუებო და თქვენ გაყინულებო. პლინტუს ქვემოთ არის ჟურნალისტები, ამ ჟურნალისტის IQ მაინტერესებს, იგივე სიმეორებს, სხვათა შორის მეორეც ხალო მიმართავენ ლაბაზეს ან სხვას, ხო ხედავ ვერ უკაჩავ ლაბაზე სანამდროა აუდე ქვეყნიდან, სანამდროა თუ არა მაგთმებით რაღაცა გითხრევენ ალბათ, იმიტომ რომ კარგად არ არის დაწერილი, როგორი მოთმინება აქვს პრემიერს და ასე შემდეგ. მე მსმენია, კი არა, უთქვამთ, ჩემთვისაც უთქვამთ, სხვათა შორის ეგ რა მაგის პასუხია, ამგვარი სიტყვით შეუფასებიათ ჟურნალისტები, ესენი ჟურნალისტები კი არა, ჭურნალისტები არიან, ამას სხვათა შორის არა მხოლოდ პირად საუბრებში ეუბნებიან, ან სოცქსელში წერენ ცალკეული უმრავლეს შემთხვევაში ტროლები, რასაკვირველია, ან სახელმწიფო პროპაგანდის ავტორები, არამედ მეინსტრიმ მედია რამდენად უწოდო არ ვიცი, მოკლედ ტელემედიაშიც ისმის ცალკეული ასეთი შეფასებები, ვითომ ექსპერტების, ვითომ მიმომხილველების, ვითომ ჟურნალისტების, ვითომ მოქალაქეების მხრიდანაც მეთქი ასე ვიტყვი, ჩართავ რომელიმე სამთავრობო არხს და ამგვარ სიტყვას მოისმენ ძალიან ხშირად, მიაქცევ ყურადღებას ძალიან ხშირად. არა. მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ ეს ახალგაზრდები, ვინც კონკრეტულად ამ შემთხვევაში ამ ბრიფინგზე იყო, ან ახლა შემოდიან ამ სფეროში, ისინი ჟურნალისტები კი არა, სწორედაც რომ ჟურნალისტები არიან და ძალიან მომთბენი ჟურნალისტები, ძალიან კვალიფიციური ჟურნალისტები არიან ამ შემთხვევაში, არა მარტო სალომეზე ვლაპარაკობ, არამედ პრაქტიკულად ყველა იმ ჟურნალისტზე, რომელიც კითხვას სვამს, დიახ, კითხვას სვამს და არა კითხულობს ინსტრუქციას, გამოგზავნილს პროდიუსერების უკეთეს და უარეს შემთხვევაში კი პარტიის ლიდერების მიერ თუ მხრიდან, დიახ, ერთი კითხვის გამეორება, ერთი რომელიმე რესპონდენტისათვის, რომელიც წინა კითხვას, დასმულ კითხვას პასუხს ვერ სცემს და რომ სცემდეს მაინც დაზუსტებისთვის, ამ კითხვის გამეორება, ასე უნდა გითხრათ, მოსული ამბავია, ხსენებული BBC, თუ მაინც და მაინც BBC-ზე უნდა ვილაპარაკოთ, ან ნებისმიერი მედია საშუალება დასაბლური, მაღალკვალიფიციური, ერთხელ მაგალითად ისიც თუ არა თქვენ, რომ თუ არ ვწდები ბაიდენს, თუ არ ვწდები და შესაძლოა სხვას, ჟურნალისტმა 18 ჯერ თუ 19 ჯერ დაუსვა კითხვა, პრესკონფერენციის დროს კი არა, ერთი და იგივე კითხვა, ინტერვიუს დროს სხვადასხვაგვარად მოუარა, რომ მეტი და მეტი ინფორმაცია, მეტი და მეტი შეფასება მოესმინა ამ რესპონდენტისაგან, ამ შემთხვევაში პრეზიდენტ ბაიდენისაგან, რამდენადაც მახსოვს. ეს არ არის ცუდ პირიქით, ეს კარგია და მეცაც გეტყვით, იმიტომაც არის კარგი, რომ საჯარო პირი, იმ შემთხვევაში პრეზიდენტი ბაიდენი, როგორც მახსოვს და ამ შემთხვევაში პრემიერად წოდებული კობახიძე, ჩაჭრა, დიახ, ჩაჭრა არის მნიშვნელოვანი კომპონენტი ჟურნალისტის საქმიანობაში. ჟურნალისტის ვალდებულებაა, რომ ჩაჭრას ესა თუ ის რესპონდენტი, ამ შემთხვევაში ბრიფინგზე, სხვა შემთხვევაში ინტერვიუს დროს, აი ქართული ოცნების წარმომადგენლები ასე მაგალითად ფორმულას რომ სტუმრობდნენ, რომ მიიღონ გადაწყვეტილება, რომ მოვიდნენ და ინტერვიუ მისცენ ამა თუ იმ საავტორო გადაცემის ავტორს, ბუნებრივია ჩვენ არ დავინტერესდებით, ასე მაგალითად თეა წულუკიანის ან გიავოლსკის მოსაზრებით რაღაცასთან დაკავშირებით, დავინტერესდებით უფრო ზუსტი რომ იყო მოსაზრებითაც, მაგრამ ბუნებრივია რომ ჩვენ ვეცდებით რომ გამოვიჭიროთ ეს ბანდიტები, რომლებმაც უღალატ ეს ქვეყანას. ახლა თქვენის ნებართვით მე მოვატრიალებ ამ ტელეფონს და მოგასმენინებთ, ხმას აუწიოთ შეძლების დაგვარად, მოგასმენინოთ ეს პაექრობა კობახიძისა და სალომე ლაბაზისა, თუმცა სხვა ჟურნალისტებიც არაჩვეულებრივი კითხვებით მიმართავდნენ პრემიერად წოდებულს, სწორი კითხვებით, სწორი აქცენტებით მიმართავდნენ და ამ კობახიძემ მე ალაგ-ალაგ გავაჩერებ ხოლმე ამ კობახიძემ
დაუშვა არაერთი შეცდომა და განვმარტოთ საბოლოო ჯამში ეს პრემიერად წოდებული კაცი რას ამბობს, რას გვეუბნება, როგორი პასუხები აქვს, სრული აბსურდები მეთქი და გავიაზროთ ეს ამბავი თქვენის ნებართვით კრიტიკულად, იმიტომ რომ ამათი გამოჭერის გარეშე, ამათი ჩაჭრის გარეშე ჩვენი ქვეყანა ვერ განვითარდება და ყოველი ერთი ადამიანი, ვინც მიხვდება, რომ ესენი შეცდნენ კი არა, დანაშაული ჩაიდინეს ქართული სახელმწიფოს წინაშე, ქართული საზოგადოების წინაშე, ყოველი ერთი ადამიანისთვის ღირს თუნდაც 18 ჯერ თუ 23 ჯერ ამგვარი ერთი კითხვის სხვადასხვა ინტერპრეტაციით გამეორება. ჩავთავ ახლა თქვენის ნებართვით კობახიძეს, რომელსაც კვლავაც აქვს ეს შეშლილის კვითელის სახე და მოусმინოთ და არ ვიცი რამდენი წუთი გრძელდება სიმართლე გითხრათ, მაგრამ არ დაგეზაროთ და მოусმინოთ ყველა აქცენტს დასმულს პრემიერად წოდებულის მიერ. დაგისახმეს რამდენიმე კითხვას. რამდენჯერმე თქვით, რომ კამიტის გამოყენება გამორიცხა, კამიტის ფლობად კი გამორიცხა გელაძემ და ამით ამხილა მან თითქოს პულსში ტელეკომპანია BBC. მაგრამ ეს გააკეთა მხოლოდ სიტყვებით და გასულად არ წარმოუდგენია ერთი ოფიციალური დოკუმენტიც კი. ჩვენ თავაზობთ, რომ სიტყვაზე ვენდოთ გელაძეს, რომ კამიტი არ გამოიყენა. არ თავაზობთ. კიდევ ერთხელ გამიმეორებ თქვით, უკვე ორჯერ. გამოძიება როცა დასრულდება, დეტალური ინფორმაცია წარებინებდა საზოგადოებას, მათ შორის მედიასაც, როგორც კი დასრულდება გამოძიება, რაც შეეხება კონკრეტულ ინფორმაციას, რომელიც ფოტოლოგია გელაძემ გაავრცელა, ის ეფუძნება კონკრეტულ მასალას, ხო? ადვილია უფრო მეტად რომ გამორიცხო ერთი ნივთიერების არსებობა არ არსებობა ფონში, ვიდრე შეისწავლოს სრული სპექტრი. უკვე დადგენილია შესაბამისი პროცედურებით, რომ ნივთიერება კამიც ეს ფონი არ შეიცავდა. დანარჩენ სრულ ერთი წუთი. როდესაც სისხლის ანალიზს ვიღებთ და უნდა დაადგინდეს რა მდგომარეობაშია ჩვენი ორგანიზმი ან ჩვენი სისხლი, ხო, რა არის მომატებული ან რა არ არის მომატებული, არის ნორმის პარგლებში. როგორ გონიათ, რომელიმე ერთი ანალიზი კეთდება, როდესაც თუ აიღეს რამე აბი, ასე ვიტყვი, ასეთ ფხვნილი და ჩაატარეს გამოძიება, ანუ ლაბორატორიული კვლევა. ლაბორატორიული კვლევა თუ ჩაატარეს, გამოირიცხა კამიტი, რაც პრინციპში ასე არ არის, იმიტომ რომ დამოუკიდებელი ექსპერტიზაა საჭირო, ჩვენ არ ვენდობით სამთავრობო ექსპერტიზას. მაგრამ გამოირიცხა კამიტი და რა ქიმიური შემადგენლობის არის ის ფხვნილი თუ ტაბლეტი, ამის დადგენას პარალელურად რა უნდა და გამორიცხვის ექსპერტიზა ხომ არ შეიძლებოდა ყოჩატარებულიყო, ჩატარდა კონკრეტულად იმ ფხვნილის ექსპერტიზა, რომელიც გამოყენებული იყო გასული წლის ნოემბერ-დეკემბერში. და შესაბამისად მისი ქიმიური შემადგენლობა, ასე გეტყვით, თუ გნებავთ, ავტომატურად უნდა ამოსულიყო კვლევის შედეგად. კობახიძის პირველი ტყუილი არის ეს, რომ მან თქვა, რომ გამორიცხო უფრო იოლიაო, გამორიცხვის მეთოდით წავედითო. ამისთვის კვლევა სულაც არ იყო საჭირო შესყიდვის დოკუმენტაციისთვის, თუნდაც 2009 წლის შესყიდვისთვის უნდა ჩაეხედათ და ეთქვათ, მაგრამ კობახიძე ამას არ ამბობს, მაგრამ ამაზე უარესსაც ამბობს უკვე შემდგომ პასუხებში მოусმინოთ და ალაგ-ალაგ კვლავ ვიმეორებ, კვლავ გავაჩეროთ ხოლმე და დავასაბუთოთ რამდენად მოგახსენებთ ჩემს მოსაზრებას, რამდენად აბსურდულ წინადადებებს წარმოთქვავს პრემიერად წოდებული. სპექტრთან დაკავშირებით ინფორმაციას გამოძიება გაუზიარეს თელ საზოგადოებას, მათ შორის მედია საშუალებას. იმავე პროცედურით, რომელიც მოდი შეისწავლობესთან საბჭოთა კავშირის დაისზე, ხო, როდესაც კვდებოდა ეს სახელმწიფო 80-იანი წლების მიწურულს 85-დან 86-დან 89-ში მაგალითად, როდესაც ჩამოხდა ჩვენთან 9 აპრილი, იქ საბჭოთა კავშირის სახალხო დეპუტატთა ყრილობაზე გამოვიდა გორბაჩოვი და ლიგაჩოვიც და სხვები, ლუკიანოვი და სხვები და თქვენს ამგვარი რამ სასდაძიმ კომისიუ კომისია შეიქმნას, კომისიამ გამოიზიოს, რა თუნდოდა ამას დიდი ამბავი კი შეიქმნა უკვე შემდგომ კომისია, მაგრამ ის რომ ადამიანები მოკვდნენ თბილისში და აიღუპნენ თბილისში, ეს ზედაპირზე არსებული უტყუარი ფაქტი იყო და გორბაჩოვი და
სხვები მუდმივად იმაზე აპელირებდნენ, იმას იმეორებდნენ, რომ კომისიაა შესაქმნელი და გამოსარკვევია. რად უნდა იმას ლაპარაკი, რომ თავდაცვის ცენტრალური უწყება, იმ ხანად საბჭოთა კავშირის საერთიანი უწყება და სხვა უწყებები იყვნენ პასუხისმგებელნი. განა გამოძიება არ უნდა ჩატარებულიყო, მაგრამ მუდმივად ამაზე აპელირება გამოსდიოდა კი არა. მუდმივად ამაზე აკეთებდა აპელირებას საბჭოთა კავშირის ყოფილი გენერალური მდივანი კობახიძე არ არის საბჭოთა კავშირის გენერალური მდივანი ცხადია, მაგრამ ისიც თუ აქცევთ ყურადღებას მუდმივად უსვამს ხაზს კომისია ჩატარდეს გამოძიება, კომისია შედგეს, გამოძიება ჩატარდეს და ასე შემდეგ, რაც თვალის ახვევა და ამის პროლონგაციის, ანუ გადადების გაგრძელების და გადადების პროლონგაცია ალბათ სწორი სიტყვაა, გადადების მცდელობა, გამოძრომის მცდელობა ამ ფრიად უხერხული და მძიმე ვითარებიდან, რომელშიც ისინი აღმოჩნდნენ, სწორედ იმიტომ, რომ BBC-მ ეს ჟურნალისტური გამოძიება აწარმოა. უკვე დაადგინებთან კამიც არ შეიცავდა გამოყენებული ნივთიერება. თავისთავად ცხადი გახდა ისიც, რაც შეიცავდა. დამატებითი ანალიზი როგორ სჭირდება თუ ფხვნილი აიღეს, ლაბორატორიაში შეიტანეს და ლაბორატორიამ ბუნებრივია მოგვცა ჩვენ ახლა მე მასე ხარ ვილაპარაკებ ქიმიურ შემადგენლობაზე, ვერ ვილაპარაკებ რა შემადგენლობის არის ის ფხვნილი, რომელიც წყალში გაურიეს. რად უნდა ამას ბევრი ფიცი მტკიცი გამოძიება გელაძისა და გომელაურისა და კობახიძისა და ივანიშვილის კომენტარები, გაправება და ასე შემდეგ. დადეთ დოკუმენტი მარტივია, რა ნივთიერებას შეიცავდა, ვინ იყიდა კი არა. ეს გავიგეთ, ან ამაზე ვილაპარაკოთ კიდევ რამდენიმე წუთში. ვინ არის პასუხისმგებელი კი არა. რა ნივთიერებას შეიცავდა ის ფხვნილი, რომელზეც კობახიძე ამ ინტერპრეტაციით ამახვილებს ყურადღებას. ეს გამორიცხვა ვიდრე სრული სპექტრის დადგენა. გამორიცხვა გამოძიება გაგრძელდება, დადგინდება თითოეული ნივთიერება, რომელსაც შეიცავდა ეს ფხვნილი და ეს ინფორმაცია წარდგინებას. რაც ჩაატარა ეს პროცედურა, რომელმა უწყებამ ჩაატარა პროცედურა, რომელთა აი აქ იჭედება. ამ თემაზე მუშაობდნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და შინაგან საქმეთა სამინისტრო. და უკვე შემდგომი კითხვა სალომე ლაბაძისა და დარწმუნებული ვარ სხვა ჟურნალისტებსაც ჰქონდათ ეს კითხვა ეხა მთელი 40 წუთისთვის, საიდანაც 38 წუთისთვის თუ არ ვწდები. ხო 25 წუთის სრული სიგიჟეებია, რასაც ლაპარაკობს კობახიძე, არ მიმიქცევია, ყოველდღე არ მიმიდევნებია თვალყური, მაგრამ სხვების ციკითხავდნენ ამას, სად ჩატარდა ეს გამოძიება და აქ კობახიძე რასაკვირველია იჭირება, მაგრამ შემდგომი კითხვა სალომე ლაბაზისა, რომელსაც ახლა ჩვენ მოვისმენთ, რომელიც დროის გარემოებას ეხება, კიდევ უფრო საინტერესოა და კიდევ უფრო მეტად ჭედავს, ასე ვიტყვი, ამ ტვინ გაჭედილ კაცს ქართული ოცნების მომხრეებს არ ესიამონებათ, რომ ასე მოვიხსენიებ, მაგრამ ავს თუ ავი არ უწოდე, კარგ სახელად რა დავარქო. გამოძიების დაწყების შესახებ განაცხადა, მხოლოდ რამდენიმე საათში მომისმინეთ აქედან გელაძის განცხადება, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დაწყებული რამდენიმე საათიანი გამოძიების პირობებში თან უკვე დადგენილი ჰქონდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური სუსი მდინარაძის უწყება აცხადებს პირობითად ლაპარაკობ პირველ საათზე და 2 საათ ნახევარში გელაძე უკვე აკეთებს განცხადებას, რომ კამიტი გამორიცხულია. 2 საათ ნახევარში, ესე იგი უნდა შესულიყო რაღაც ჯგუფი, უნდა აეღოს საწყობიდან და შინაგან საქმეთა სამინისტროდან ის ფხვნილი ტაბლეტები ან ფხვნილი, მოკლედ ის ნივთიერება, უნდა დაელუქა. ეს ყველაფერი უნდა წაეღოთ ლაბორატორიაში და ამ ლაბორატორიას უხეშად 2 საათის განმავლობაში ის მაქსიმუმ უნდა დაედგინა, რომ ეს კამიტი არ არის, ეს არ არის კამიტი, ტყუილია. ამგვარ ლაბორატორიულ კვლევას თუნდაც სჭირდება მინიმუმ 24 საათი. და კვლავ ვიმეორებ, კვლავ დაუბრუნდები, თუ დაადგინა იმ შემთხვევაშიც კი თუ დაადგინა, რომ ეს კამიტი არ არის, ამავე ლაბორატორიულ კვლევას უნდა ეთქვა, რომ არ არის კამიტი და ახლა ირონიზებას არ მოვახდენ მაინც და მაინც, მაგრამ არის შმამიტი. უხეშად ხსნი, რომ კარგად იცოდეს საზოგადოებამ, რომ შმამიტია მაგალითად, რომლის შემადგენლობაც არის ეს და აკრძალული ნივთიერებები ან არის, ან არ არის, თუმცა ამ კოდით 34-39 თუ არ ვწდები, ამ კოდის ქვეშ არსებული ყველა ნივთიერება აკრძალულია, ამიტომ კამიტია თუ სხვა დასახელების რომელიმე აკრძალული ნივთიერება, ამაზე არ ამახვილებს ყურადღებას. კობახიძე და მე გავურბის ამ კითხვას, ამასაც ვნახავთ, მაგრამ ეს ნებისმიერ შემთხვევაში არის დანაშაული ქართველი ხალხის წინაშე. აი ამ გამოძიების
როდესაც შინაგანსაკუთრებთა მინისტრმა გააკეთა განცხადება, მას უკვე ჰქონდა უთუარი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ნივთიერება ეს ინფორმაცია სუსიდა? სუსში ჩატარებული. მე ვერ გეტყვით, შეიძლება კითხოთ შესაბამის უწყებას, სუსტ დაეკნოთ თუ თვითონ შინაგანსაკუთრებთა სამინისტრომ დაადგინა, მაგრამ შინაგანსაკუთრებთა მინისტრი იღებს პასუხისმგებლობას უთუარ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ კამიტი არ გამოყენებულა და მე შემიძლია დაგითვალისწინოთ და თუ არ ვენდობით შინაგანსაკუთრებთა მინისტრს, ამიტომ გამამახვილე ყურადღება მე იმაზე, რომ დამოუკიდებელი კვლევაა საჭირო, ოღონდ დამოუკიდებელი კვლევა, დამოუკიდებელი და იმ პირების მიერ თუ მხრიდან, რომლებიც არა მხოლოდ ობიექტურები არიან, ეგ რა მაგის პასუხი, არამედ რომლებიც არიან კრიტიკულად განწყობილნი ხელისუფლებად წოდებული ბანდის მიმართ. დიახ, საქართველოს ხელისუფლებად წოდებული ბანდა არ გამოვრიცხავ, რომ იტყვის. კი ბატონო, ჩავატაროთ ეს დამოუკიდებელი კვლევა, აი თქვენ ფხვნილი და მოიყვანს მის ქვემდებარე ანგაჟირებულ ექსპერტებს და იტყვის, რომ აი ამათმაც პირობითი გვარით აბაშიძე, ამათ რუსთავი ორის ვებგვერდზე თუ სოციმედიაში უკვე ამგვარი ვითომ ექსპერტები, ხო, ვითომ მედიკოსები და ასე შემდეგ, სხვა პროფესიის წარმომადგენლები გამოიყვანა ხელისუფლებამ თქვა, რომ დაათქმევინა, რომ იცით რა არის, არაფერი არ ყოფილა მოწამვლას არ ქონია ადგილი. არა, კრიტიკულად განწყობილი, ვისაც ეჭვი ეპარება, მათ უნდა ნახონ ეს ფხვნილი თუ მაინც და მაინც საქართველოში უნდა ჩატარდეს ეს გამოძიება, ოღონდ საქართველოში არც უნდა ჩატარდეს. ეს საერთაშორისო კვლევის საგანია, მე გითხარით გუშინაც და დღესაც გავიმეორებ, ესენი აპირებენ გადამალონ უკლებლივ ყველაფერი, მაგრამ ვერ გადამალავენ მეთქი. მე გეტყვით, რომც გადამალონ, მათ უნდა გამოიტანონ სხვა ფხვნილი და მე ექსპერიმენტის ჩატარება შეიძლება, ეგ რა მაგის პასუხია, არ ვიცი, ალბათ ადამიანებზე, ალბათ ნაკლებად, მაგრამ ექსპერიმენტის ჩატარება შეიძლება თეორიულად ან დადგენა შეიძლება, კვლევით დადგენა შეიძლება, თეორიულად იმ ფხვნილს, რომელსაც გამოიტანენ, რამდენად შეუძლია ისეთი ზემოქმედების მოხდენა საზოგადოებაზე, როგორი ზემოქმედებას მოახდინა კამიტმა თუ არა კამიტმა გასული წლის ნოემბერ-დეკემბერში და თუ იგივე ეფექტი არ ექნება, იგივე წყალი არ იქნება, რომელიც წვამს, ამ შემთხვევაში იოლად დამტკიცდება, რომ ეს ამათმა უბრალოდ ეგრეთ წოდებული კუკლა გააკეთეს, ანუ კამიტი თუ სხვა ნივთიერება უბრალოდ გაანადგურეს და ჩვენ შემოგვიცურეს, ან საერთაშორისო გამოძიებას შემოუცურეს ვითომ არ ამავნე ამ კოდით არსებული ნივთიერება. მე თვითონ ეზოთია ეთერში ვარ და ეს პაექრობა თავიდან ბოლომდე უნდა განახოთ და კიდე უნდა გავჩერდე რამდენიმე მონაკვეთზე. რომ ეს ინფორმაცია არის ოფიციალური. ამ გამოძიებამ უნდა დაადგინოს, რომელი ნივთიერება იყო გამოყენებული როგორც კონკრეტების და გამოძიების დასრულებამდე ჩვენ რატომღაც არ ვიცით, პირდაპირ შინაგანსაკუთრებთა სამინისტრო რატომღაც ვერ გვეუბნება, რომელი ნივთიერება გამოიყენეს სულ რაღაც ერთი წლის წინ. კი ბატონო, ეს ასია. მაგრამ თქვენ როგორც აღნიშნეთ, იმ კოდის ქვეშ არის კამიტის გარდა სხვა აკრძალული ნივთიერებებიც, ხო? არა მხოლოდ არააკრძალული ნივთიერებები, არამედ აკრძალული ნივთიერებები. ამ დროისთვის შეგიძლიათ იმის გამორიცხვა, რომ კი ბატონო, კამიტი არა, როგორც გვარცხნით არ გამოგიყენებიათ, მაგრამ ასევე არ გამოგიყენებიათ სხვა აკრძალული ნივთიერებები, რომლებიც ამ კოდის ქვეშ იგულისხმებიან. მე ასე მგონია, რომ სავარაუდოდ შინაგანსაკუთრებთა სამინისტრო ერთი წუთი, რას ნიშნავს მე ასე მგონია? პრემიერ-მინისტრად მუშაობს კაცი. მე ასე მგონია, რომ არ გამოუყენებია შინაგანსაქმეთა სამინისტროს შესაძლოდ ის აკრძალული ნივთიერებები, ან ის აკრძალული ნივთიერებები შესაძლოდ, რომლებიც ამ კოდის ქვეშ არსებობს. მე ჩვენ ირაკლი კობახიძის მგონია, არ მგონიათი უნდა ვიაროთ. ანუ ამ კოდის ქვეშ არსებობდა ჩემი ინფორმაციით და ჩვენი ინფორმაციით უკლებლივ ყველა ნივთიერება, რომელიც შესაძლოდ კი არა ნამდვილად იყო გამოყენებული ნოემბრის მიწურულს, დეკემბრის დასაწყისში გასულ წელს, ამ კოდის ქვეშ ყველა აკრძალული ნივთიერება. კობახიძე გამორიცხავს, ამას ამბობს, რომ ზოგი აკრძალულია და ზოგი არაო და აქ არა მარტო ამას გამორიცხავს, კი არა, ადასტურებს მეორე მხრივ, რომ მე მგონია, რომ არ გამოუყენებიათ, მაგრამ მგონია არ არის მტკიცებითი ფორმა, მგონია არის დაშვება. და თუ დაშვება არსებობს იმისა, რომ არ გამოუყენებიათ, შესაბამისად არსებობს დაშვება იმის თაობაზეც, რომ გამოუყენებიათ. ანუ თეორიულად შეიძლება გამოყენებული იყოს ეს ყველაფერი და აქ უკვე ლაბაძე ამ ყველაფერს იგრძნობს. ჟურნალისტები ამ ყველაფერს გრძნობენ და თუ ეხლა საამაყო პრემიერი წარმატებები, ვინმე ნინო, სხვაშორის ივანიშვილი,
ნინო ივანიშვილს არ მივაქცევთ ყურადღებას და მის კომენტარს ვინმე ივანიშვილისა ან ვინმე დალი გვათუასი ბევრი მათგანი ალბათ ტროლია მაგრამ შესაძლოა არც ხო ჩვენ ცხადია კიდე უნდა დავსვათ ეს კრიტიკული კითხვები და აქ უკვე კიდევ ერთხელ ჩაიჭდება რამდენიმე წუთში რამდენიმე ხანში პრემიერად წოდებული ბანდიტი ამოწმდა იმას თუ რა ტიპის ფული შეიძინა თავის დროს ანუ მერაბიშოვმა თუმცა ნუ ეს ჩემი ვარაუდია ჯობია დავალოდოთ რა თქმა უნდა ოფიციალურ გამოძიებასთან მის შედეგებს ეს არის რა შემიძლია გითხრათ ხო არ იქნება სერიოზული მე გავუსწრო წინ გამოძიებასთან გითხრათ ის თუ რამდენად აბსოლუტური ან არააბსოლუტური ინფორმაციები ნივთიერებები იყო გამოყენებული უფრო სერიოზული იქნება თუ მოგიწოდებთ რომ დავალოდოთ გამოძიებასთან დაველოდოთ რა თქმა უნდა გამოძიებას უნდა დაველოდოთ მაგრამ კვლავ ვიმეორებ თეორიულად თუ არ კვლავ ვიმეორებ არა რეალურად არა პრაქტიკულად არამედ თეორიულად მაგალითად აი ამ კოდის ქვეშ გაერთიანებული არის თუ მოქცეულია 10 ნივთიერება კამიტი იმ შემთხვევაშიც კი თუ კამიტი გამოვრიცხეთ დარჩა 9 ნივთიერება 9 ნივთიერებიდან ერთი შეიძლება იყოს აკრძალული და 8 შეიძლება სულაც არ იყოს აკრძალული აი ამ ესე იგი ერთის გამოყენება 1/9 არსებობს შანსი იმისა რომ აკრძალული ნივთიერება გამოიყენებს რატო არ ამბობს ირაკლი კობახიძე დაბეჯითებით იმიტომ რომ ირაკლი კობახიძის ამ ტვინის ხვეულებში არის რამდენიმე გამოსავალი პირველი მას ძალიან აფრთხობს საერთაშორისო გამოძიება მას გონია ან ასეთ წარმოდგენა აქვს რომ შეიძლება საერთაშორისო თანამეგობრობამ მოსთხოვოს მას გამოძიება და მიიყვანოს მიიმწყდიოს კუთხეში და მე უკვე ტყუილშიც კი დაასდოს ბრალი თუ ის გამორიცხავს ამ აკრძალული ნივთიერების არსებობას ამ უხეშად 9 ნივთიერების ჩამონათვალში რომელიც ამ კოდის ქვეშ არის ეს ერთი მეორე მას და აქ უკვე ჩანს კიდეც რამდენიმე წუთში მას უნდა რომ ყველაფერი გადააბრალოს წინა ხელისუფლებას უკლებლივ ყველაფერი არის აბსურდი არის მთავარი აქ აბსურდში ვართ ჩვენ ვიცით და კობახიძეს ყოფნის ცითავხედე რომ ვინც გამოიყენა ანუ ირაკლი კობახიძემ გამოიყენა ხო გომელაურმა გამოიყენა ხარებამ გამოიყენა მათზე კი არ გადავიდეს პასუხისგებლობა არამედ პასუხისგებლობა გადავიდეს წინა ხელისუფლებაზე მაგრამ კიდევ არის ერთი მიზეზი ირაკლი კობახიძე უშვებს დაშვებას აკეთებს რომ თავად აშკარავოს არასწორი სიტყვა ვინმე გაავაცოს და ეს ვინმე შეიძლება იყოს რაზიშვილი ანუ ხარება და შეიძლება იყოს გომელაურიც არც ერთ შემთხვევაში არ იქნება თავად მათ შესტენოს პასუხისგებლობა თუ კიდურესად გაუჭირდებათ დამატებით ამ პროცესში ვანდა ხელისუფლების წარმომადგენლებს და პერსონალურად პრემიერად წოდებულს შეიძლება დაშვებას რომ შესაძლოა სხვა აკრძალული ნივთიერება იყო გამოყენებული დემოკრატიის შეიცავს მინისტრის ქიმიური იარაღის სავარაუდო გამოყენებებს საუბრობთ მოქალაქეების წინააღმდეგ ჩემი პასუხი შეიცავს ერთ-ერთ რამეს რომ უნდა დავალოდოთ გამოძიებამდე ჩემგან რატომ არ შეგიძლიათ თქვენ როგორც გამოძიება გრძელდება ისაუბრეთ რომ თქვენი მმართველობის პირობებში გამოძიებას არ დავალოდოთ ეს არასერიოზული იქნებოდა ჩემგან ახეთ გამოძიება დაიწყო გამოძიება უნდა დაადგინოს დემაგოგიის კლასიკური ნიმუშია დიახ არასერიოზული იქნებოდა მათგან რომ გამოძიებას არ დალოდებოდნენ და დაბეჯითებით ეთქვათ ნებისმიერ სხვა საკითხთან დაკავშირებით დიახ ნებისმიერ სხვა საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გვჭირდება სრულფასოვანი პირველეს ყოვლისა საერთაშორისო მტრონდობას ისინი არ იმსახურებენ საერთაშორისო გამოძიება მაგრამ გამოძიების ჩატარების გამოძიების გარეშეც აუცილებელია ითქვას შემდეგი რამ რომ პრემიერად წოდა არაორდინალურ ვითარებაში რომ არა ბატონებო არც ერთი აკრძალული ნივთიერება არ შეიძლებოდა ყოფილიყო იმიტომ რომ შეიარაღებაში ჩვენ არ აქვს მაგრამ შორს მიმავალი გეგმები აქვს ირაკლი კობახიძეს გაჭედილს და გამოძრომას იტოვებს სივცეებს რომ გამოძრეს და ამა თუ იმ გზით წავიდეს მაშინ ან იმ შემთხვევაში თუ მას სხვა გამოსავალი არ ექნება მას ის ცუქცვანგის მდგომარეობაში ან ცაიტნოტისა და ცუქცვანგის მდგომარეობაში ერთდროულად აღმოჩნდება მძიმე მდგომარეობაში ამ შემთხვევაში კვლავ ვიმეორებ ვახო გომელაურია პასუხისმგებელი ვახო გომელაურს უნდა გადაემოწმებით ამაზე მინიშნებას აკეთებს სხვადასხვა ირაკლი კობახიძე თუმცა ესე გაკვრით ახსენებს ამას გომელაურს არა არამედ ამ ფაქტს რატომ არ იყო ამოღებული ეს ქიმიური ნივთიერება თუ ქიმიური ნივთიერება იყო
აკრძალული არა კამიტი, კვლავ ვიმეორებ, თუმცა მაღალი ალბათობის წოდებას რომ კამიტია გამოყენებული, მაგრამ გავანებოთ ერთს მაღალ ალბათობას და ვივყვეთ პრემიერად წოდებულის ვითომ ლოგიკას, აბსურდებს, კომელაურს უნდა რომ კომელაურს შესტენოს ეს ყველაფერი ამ გზაზე სფიქრობს ირაკლი კობახიძე, ოღონდაც კი მას არ შეეხოს ვინმე საერთაშორისო გამოძიება ან შესაძლოდ ბიზინა ივანიშვილი. ბიზინა ივანიშვილმა თუ გაიგო, თავადაც ხომ უნდა რომ პასუხისმგებლობა აიცინოს. თუ გაიგო, კი არა, თუ დაინახა რომ სხვა გამოსავალი არ არსებობს, ირაკლი კობახიძესაც დაკლავს და ირაკლი კობახიძეს კიდე თავის მხრივ დასაკლავები, პოლიტიკურ დაკლავს გულისხმობ, ბუნებრივია, ხავს კიდევ უნდა მოусმინოთ 25 წუთი კი გავიდა, კი ბოდიშებთ, მაგრამ საინტერესო თემაა. ეცავდა ფნელი. როგორ შეიძლება მე ასეთი არასერიოზული განცხადება გავაკეთო და თქვა რომ რაღაცა შეიცავდა და რაღაცა არ შეიცავდა. ეს იქნება BBC ალბათობის მაღალი ხარისხი კი ვარაუდა, სამთავრობო უკაცრავად კამიტის გამოყენება. ნახეთ, სალომეს სწორი აქცენტი. BBC-მ ალბათობის მაღალი ხარ, BBC-ს არ უთქვამს, აი თქვენ გეუბნებით მაყურებლებო, რომ ეს აუცილებლად კამიტია. BBC-მ თქვა რომ ეს შესაძლო ან მაღალი ალბათობით არის კამიტი და ესენი აპირებენ BBC-ს წინააღმდეგ სამართლებრივ დავას ბრიტანეთში, ლონდონში. და თუ კამიტი არ არის, მაგრამ შესაძლოდ არის სხვა ნივთიერება, ამ შემთხვევაში BBC რაშუაშია. თუ გამოძიებაა ჩასატარებელი ამასობაში თან. თუმცა, იქა მიუთითა რომ აქ შესაძლოა რომელიმე სხვა ასევე აკრძალული ნივთიერებაც იყოს გამოყენებული. მაშინ BBC-ს რაც ერჩით თუ ბოდიში ამასობაში. ბოდიში ერწუს. ვგნებით რომ თქვენ მე უნდა გაარკვიოთ ჯერ კიდევ თქვენს არ ხართ. ტელეფონი ჯდება და ამიტომ მე მინდა ვთხოვე რომ შემოვიმიტანოს ისა დამტენი. შეგნებულად მოხდა საკითხის დრამატიზება. პირდაპირ BBC როდესაც ამბობს რომ პირველი მსოფლიო ომის დროს გამოყენებული ნივთიერება და მაშინვე გაქცეული ნივთიერება კამიტი იყო გამოყენებული მიტინგის დაშლის დროს. BBC ამას არ ამბობს. BBC ამბობს რომ მაღალი ალბათობით ან გარკვეული ალბათობით, მაღალი ალბათობით იყო გამოყენებული კამიტი. BBC ამას არ ამბობს. თქვენ მოგმართავთ მაყურებელო, იმიტომ რომ ამან იცის შესანიშნავად. BBC ამბობს რომ პირველი მსოფლიო ომის დროს გამოყენებული კამიტი შესაძლოდ იყო გამოყენებული ამ დარბევების დროს. და ეს სიცრუე ძალიან მარტივად ამხელა შინაგანსაკუთრებათა სამინისტრომ. დაარჩენს დაადგინს გამოძიება და წარმოგიდგენ დეტალურ ინფორმაციას. ერთადერთი რატომაც მე არ ხცენ უჩივლეთ. აი მოვუწოდებ ბანდა ხელისუფლებას უჩივლეთ. ოღონდ მართლა უჩივლეთ. ისე კი არა როგორც New York Times უჩივლა თქვენი გვარი არ მახსოვს როგორც საკრებულოს თავმჯდომარემ, კი არა თქვენ დაპირდით რომ საკრებულოს თავმჯდომარესთან ერთად გორის შეიტანდით სარჩელს New York Times-ის წინააღმდეგ. მართლა უჩივლეთ. მართლა ქართულ საზოგადოებას აინტერესებს თქვის თუ არა BBC. და ბრიტანეთის სასამართლომ დაადგინოს ეს ყველაფერი. პირველი თუ ვინმე იტყვის რომ BBC ტყვის, თუ სასამართლო იტყვის რომ BBC ტყვის, მე ვიტყვი რომ ხო BBC ტყვის და გავამართლებ რავარი გასამართლებლები არიან ეს ბანდიტები, მაგრამ ვიტყვი რომ ხო აი მოხდა ასე. იმიტომ რომ მithქვამს მე ეს BBC-ზე რომ BBC ტყვის, როდესაც სხვა кейსი იყო, გულახდილად გეტყვით. არა მაქვს პრობლემა. აპელირება იმაზე რომ აგე ტრამპი ითხოვს 1-დან 5 მილიარდამდე BBC-საგან რომ BBC-ს fake news-ის გამავრცელებელს უწოდებს და ასე შემდეგ. ის ცალკე кейსია. რაშიც ეგრა მაგის პასუხია და გვაქვს ყველანი ორყურა და ერთცხვირ ადამიანები ვართ და მე პერსონალურად პრეზიდენტ ტრამპის ლოგიკასაც კი ვერ მივყვები. მაგრამ ოკეი, ეგ ტრამპის кейსია, ტრამპის ომია BBC-ს წინააღმდეგ. თქვენც იომეთ BBC-ს წინააღმდეგ. ევანდ ისე რომ მოხდეს რომ BBC გამტყუნდეს ტრამპთან და პირიქით გამართლდეს თქვენთან, ამ შემთხვევაში მე ვიტყვი რომ ტრამპია მართალი და თქვენთან კი BBC-ა მართალი. აი მაგალითად სასამართლო ბრიტანეთისა ლონდონის სასამართლომ რო თქვა რომ ბიზინა ივანიშვილს უნდა დაუბრუნდეს ქონება, ხო სასამართლოა. მე ვთქვი რომ ბიზინა ივანიშვილს უნდა დაუბრუნდეს არა ის თანხა, კრედიტ სუისი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ვთქვი რომ ოკეი დაუბრუნდეს, მეთქი სასამართლოში იჩივლეთ, მოკლედ მარტივად რო ვილაპარაკოთ. აქ არ გვინდა ამ დემაგოგია რომ ვისმენთ აბსოლუტურ აბსურდებს, ხო? თუმცა კიდე მოგვიწევს მაპატიეთ 29 წუთი კი გავიდა თითქმის 30, მაგრამ მაინც. ეს პასუხს ამ კითხვაზე არის ის რომ
სერიოზულობით უნდა მოვიდოთ გამოძიება, უნდა დასრულდეს სრული გამოძიება და შემდეგ უნდა ვისაუბროთ ყველაფერთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ან BBC ალბათობის მაღალი ხარისხით ვარაუდავ საქმეობის კომიტეტის გამოყენებასთან, თუმცა ამ გამოძიებით არ BBC-ს მიერ ჩატარებული გამოძიებით არც ის გამოიცხადა, რომ სხვა აკრძალული ნივთიერებასთან მქონდეს საქმე და თქვენი ეს პასუხი ავლენს ამის ალბათობას. თქვენ ამბობთ, რომ გამოძიება სწორედ ამის განსაკუთრებით უნდა დავიღოთ და ნახეთ რა სუთხეშია გობახიძე. შეიძლება ვიცოდე რომ ვიღაცამ კაცი არ მოყვა, მაგრამ გამოძიება თუ გრძელდება მე არ მაქვს იმის უფლება რომ ასეთ რამ გითხრა. თქვენ რაზეა საუბარი? პირადად დარწმუნებული. არა, ერთი წუთი. თუ კაცი მკვდარია, თუ ხალხი დაწამლულია, ამ შემთხვევაში როგორ ხდება? თქვენ შეგიძლიათ მითხრათ რომ ვიღაცამ კაცი არ მოკლა, მაგრამ ზოგადად მკვლელობა რომ მოხდა, ეს ამის თქმის ვალდებულება გაქვთ. თუ ცხედარი აგდია, ამ შემთხვევაში მკვლელობა მოხდა როგორც ასეთი. თუ ვიცით რომ ეს თვითმკვლელობა არ არის, თვითმკვლელობა ვერ იქნება, ხო? თვით დაზიანება ხო არ მიუყენებია საზოგადოებას? საკუთარი თავისთვის ხო არ უსვია ეს ქიმიური იარაღი? ისროლა თქვენ მაგედედე, მაქედან გამომდინარე შეიძლება არ იყოს ხარებას დანაშაული, ან ხარებას დანაშპირობითად რასაკვირველია, ან ხარებას არ უსვია, რა ქვია იმას, კამიტი შეუფრქვევია თუ მიუსხურებია საზოგადოებისათვის, მაგრამ რაღაცა რომ ისროლა და რაღაცით რომ შეეწიდა ამდგა დასაჯა საზოგადოება, ეს კი ფაქტია. ამიტომ ეს დემაგოგია წაუკითხოს სირაკლი კობახიძემ, ირაკლი ზარქუას და ნინო წილოსანს. ჩვენ კი გავაგრძელოთ მისი ლაბაზესთან ერთად, რასაკვირველია, მისი დაკითხვა და მისი პასუხების შეშლილი ირაკლი კობახიძის პასუხების მოსმენა და თქვენ კი როდის ვიხდი? მე ასეთი ვარაუდით შემიძლია ვისაუბრო, წესით შინაგან საქმეთა სამინისტროს უნდა გადაემოწმებინა ის თუ რა ნივთიერება შეიძინა მანომერაბიშვილმა 2009 წელს. ერთი წუთი. წესით უნდა გადაემოწმებინა და რატო არ გადაამოწმა? კვლავ ვიმეორებ, აი გომელაური რას ამბობს, რომ 2009-ში იყო შეძენილიო, მართლა ყველა დეტალზე უნდა გავჩერდები, როგორც მე ვხედავ. რატომ არ გადაამოწმა და თუ გადაამოწმა, რატო არ ამოიღო? თეორიულად ხო არსებობს შანსი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს შეიარაღებაში საწყობებში არის სწორედაც რომ კამიტი არა, ოკეი? სხვა ქიმიური აკრძალული ნივთიერება ამ კოდის ქვეშ არსებული. რატომ არ ამოიღო და თუ არ ამოიღო, თეორიულად დაშვებებით ვლაპარაკობთ. ვისი პასუხისმგებლობაა ეს? იმჟამინდელი შინაგან საქმეთა მინისტრი ღარიბაშვილისა ხო არა შემთხვევით? ეს არის 2013 წელი. თუ 2009-შია შეძენილი, პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი არ არის, პრემიერი არის ბიზინა ივანიშვილი, შს მინისტრი არის ირაკლი ღარიბაშვილი. ემან ღარიბაშვილისკენაც ხომ არ მიყავთ ამათ საქმე, თეორიულად ვლაპარაკობთ ახლა, ხო? ხომ არ უნდათ რომ ეს ღარიბაშვილი, რომელიც მოიჩემეს და ყველა უბედურებას მას აბრალებენ, ოღონდ ის ცხადია ბრალეულია ბევრ რამეში. ახლა ხელი შეაწმინდონ, სისხლიანი ხელი შეაწმინდონ, საკუთარი სისხლიანი ხელი შეაწმინდონ ირაკლი ღარიბაშვილს. ჩიკაიძე ის უკვე შემდგომ პერიოდშია მინისტრი შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელი და იქნება ჩიკაიძე, არა ვინ ეკითხება საბოლოო ჯამში ჩიკაიძეს. კიდევ ვიყვება ვიღაც მინისტრები, რომელთა გვარებიც არ მახსოვს სიმართლე გითხრათ, მაგრამ ჩიკაიძე დამამახსოვრდა ის ხომ განსაკუთრებით გონიერი კაცი იყო. სისტემა გადაემოწმებინა. ხო, გადაამოწმა. აღმოჩნდება, თუ გამოძიება დაადგეს, რომ საქმე მართლაც მივიდა იქამდე, რომ აკრძალულ ნივთიერებას ფლობდა და იყენებდა კიდევ დემონსტრანტების წინააღმდეგ, რომ ფლობდა. ამაზე გამოძიება გაქცევთ პასუხს. ამაზე გამოძიება გაქცევთ პასუხს. იმის დამირხებით, რომ რა არის სინამდვილე. ხო და ეს მინიმუმ პოლიტიკურ პასუხისმგებლობა და ასეთ შემთხვევაში უნდა ვისაუბროთ თუ არა. რატო როგორ მეკადრება უკაცრავად? ვერ გავიგე, თქვენ გამოიყენეთ, თქვენ ვანომერაბიშვილის შეძენილი კამიტი არა, სხვა ნივთიერება შეინახეთ საწყობში. თქვენ ვანომერაბიშვილი ამ ვერსიას წავყვეთ. ვანომერაბიშვილის შეძენილი და არ გამოყენებული, იმიტომ რომ 2011 წელს ეს ნივთიერება არ იყო გამოყენებული, ერთადერთხელ მოხდა დარბევა 2009 წლების შემდეგ, ეს არის 2011 წლის 26 მაისი და იმ დროს ვანომერაბიშვილს არ გამოუყენებია იმ დროინდელ ხელისუფლებას ეს კამიტი ან ნებისმიერი სხვა ქიმიური აკრძალული ნივთიერება თეორიულად ვჭირდება. კარგით. ეხლა გამოიყენა თუ მოხდა ის თუ დადგა ესეთი შედეგი გამოძიების შედეგად რომ ეს არის აკრძალული ნივთიერება. თქვენი პასუხისმგებლობა როგორც პრემიერ-მინისტრისაო ეკითხება სალომე ლაბაძე უნდა დადგეს თუ არაო და კობახიძე ოღონდაც კი გადარჩეს. რატო უნდა გადარჩენა? იმიტომ რომ საქართველოს ჩაჩეხოს. საქართველოს საბოლოოდ გაარუსეთოს.
და კიდევ ბევრი ფული მოიპაროს მანაც და მისმა ბანდამ, უბრალოდ ქართული ოცნების ბანდის ამ ნაწილმა, ამ კოზანოსტრა სინდიკატმა. მე როგორ გეკადრებათ, ჩემი პოლიტიკური პასუხისმგებლობა რა შუაშიაო, ამბობს ირაკლი კობახიძე, აბა ვისი პოლიტიკური პასუხისმგებლობაა? ჩემი? არა, ჩემამდე ისინი ვერ მოდიან, იმიტომ რომ მე კამიტის თაობაზე საერთოდ გუშინ წინ გავიგე. და მაშ ვისი პასუხისმგებლობაა როგორ გონიათ? აბსურდებს ლაპარაკობს მეთქი, აქ გითხარით ირაკლი კობახიძე რუსი და მოусმენთ კიდევ ერთ აბსურდს. როგორ გეკადრებათ? თეორიულადაც რომ დავუშვათ, აქ არაფერ შუაში არ არის. კიდევ უფრო გაიმეორა, ხო 2009 წელს ქართული ფხვნილი, გამხსნელი ფხვნილი შეიძინა ვანო მერაბიშვილმა. რა თქმა უნდა, შეიძლება ვისაუბროთ გადამოწვევის ვალდებულებაზე, არ ვიცი, მაგრამ კიდევ უფრო გაიმეორებ, რომ თუ ვინმეს პასუხისმგებლობა შეიძლება დადგეს, თეორიულად ასეთ შემთხვევაში, ეს არის რა თქმა უნდა ვანო მერაბიშვილი, იმიტომ რომ შეგნებული მე შევიზინე იარაღი ქართული ოცნების მომხრეებს მიმართავ, რომლებმაც ვერაფერი ვერ გაიგეს ამისგან, რას გაიგებ მართლაც, მაგრამ მაინც მე შევიზინე იარაღი. მე შევიზინე, აი ჩავთვალოთ, რომ მე შევიზინე იარაღი. ეს იარაღი მიდევს სახლში. მოვიდა ჩემს ნაცვლად ამ ბინაში დამკვიდრდა რომელიმე ქართული ოცნების რომელიმე წარმოადგენელი. ეს იარაღი აღმოაჩინა და კი არ ჩააბარა შინაგან საქმეთა სამინისტროს, არამედ დაიტოვა. და რომელიღაც ეტაპზე ამ სახლის მომავალმა მფლობელმა ქართული ოცნების ბანდის წევრმა ეს იარაღი აიღო, უკვე მის სახელზე არსებული, მის ბალანსზე არსებული, გადაიფორმა და გამოიყენა და მოკლა მეზობელი. ესროლა დაჭრა მეზობელი. ესროლა მეზობელს. ჩემი პასუხისმგებლობაა თუ მაშინ მეგეთყვით რომ არა, ვანო მერაბიშვილის პასუხისმგებლობაც არ არის ეს. ეს არის ზოგადად კამიტის მწარმოებლების, ან მსოფლიო ისტორიის ხდომილებათა, პირველ მსოფლიო ომში გამოკვეთილი ქვეყნების ანტანტის, მას მაგალითად პასუხისმგებლობა, ხო? მეორე მსოფლიო ომამდე შეგვიძლია ამოვიდეთ. საქართველოს რო გასაბჭოვდა 21 წელს, ამის ბრალია ეს ყველაფერი. სერგო ორჯონიკიძის ბრალია. ვანო მერაბიშვილის არამეთქი. მე გეტყვით არა, უფრო ადრეულ პერიოდში აღა მაჰმად ხანის ბრალია 1795 წელს რომ დაამარცხა ქართლ-კახეთის სამეფო. აღა მაჰმად ხანსაც თუ გნებავთ ჩავწდეთ ქვემოთ, არ ვიცი. თემურ ლენგის ან მურვან ყრუს, ან რა ვიცი, ვისი ბრალი არ არის. ხო? ეხლა მე კი არ ავღადავდი გურამ მაჭარაშვილი ბანდიტის მსგავსად, არა, მაგრამ ლაპარაკი ვანო მერაბიშვილის პასუხისმგებლობაზე რომელსაც არ ვიცავ. მაშინ, როდესაც ირაკლი კობახიძემ ან მისმა ბანდიტმა გომელაურმა გამოიყენა ეს იარაღი თუ გამოიყენა, ყველაფერს ზედმიწევნი ზუსტად ვამბობ, ლაპარაკი სხვათა პასუხისმგებლობაზე ვერ იქნება. დემაგოგიც არ არის. შეშლილი დემაგოგია ირაკლი კობახიძე წყით ამას რო ვამბობ, არა უშავს. გამოდის რომ შეუძენია თვასტი რამ დადგინდება. და ვახტანგ გომელაური რატომ ინახავდა თქვენი თავი? არ გისურვებთ რომ თქვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი გამოვლინდეს როგორც დამნაშავე ამ საქმეში. და არა მაგალითად თუნდაც ვახტანგ გომელაური, რომლის მართლობის პირობებში მინისტრობის პირობებში საუბრობ თეორიას. ხო, მაგრამ ასეთი განვითარება. ოღონდ ვახტანგ გომელაური საკუთარი პასუხისმგებლობა ხო აიცილა ბანდიტმა, მაგრამ როდესაც სალობელაბაძე ეკითხება ვახტანგ გომელაურზე. ვახტანგ გომელაურიც არ არის პასუხისმგებელი, ამას კი ვეღარ ამბობს. რატომ? კვლავ დაუბრუნდები, ახლა ჩემი 7-8 წუთის წინ ნათქვამს, რომ თეორიულად მათ სურთ, რომ თავისი სისხლიანი ხელები ან მერაბიშვილს, ან ხარებას, ან გომელაურს, ან გედიდეს რომელიმე თანამშრომელს, ან არ ვიცი იარაღის საწყობი, არა, წყალი ვინც ჩაასხა იმ დიდ ავზებში, ან ვინც გაურია ის ფხვნილი, შეიძლება იმას პირობითი გვარით ციკინჭილაშვილი იმას დააბრალებ. მეც დავიღალე რომ არ მოგატყუოთ შეშლილი კობახიძის მოსმენით. თეორიაზე ნუ გავაგრძელებთ საუბარს, თეორიაზე ნუ გავაგრძელებთ. რატო გასწრო თქვი? გეთქვა? მაგრამ თეორიულად თუ მეკითხები და პოლიტიკურად არ გერჩევთ რომ თქვენი პარტიის ლიდერი აღმოჩნდეს დამნაშავე ამ საქმეში. კითხვა კი ბატონო, თქვენ წეგან ორ თემაზე მაქვს კითხვა თუ შეიძლება რომელზეც საშუალება არის. აქ უკვე სალობე გადარის მიხეილ ყაველაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებაზე
რომელიც არც მახსოვს რას ეხება, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ყაველაშვილმა უკეთეს შემთხვევაში ციურიხში რო თამაშობდა მარჯვენა ფლანგზე, რატო არ გაიტანა კარგი გოლი, ამაზე შეიძლება მარჯვენა ფლანგზე რომ მიიღო, რატო არ ვერ მოათხო 1-2 შვეიცარიის ფეხბურთელი, ხო არ ვიცი რომელიმე სხვა გუნდის ფეხბურთელი, ამაზე თუ შეიძლება გაგცეს კომპეტენტური პასუხი. სხვა საკითხებზე ყაველაშვილი კომპეტენტური არ არის და მისი მოსაზრებები საინტერესო ჩემთვის პერსონალურად არ არის. ეს დაკითხვა ირაკლი კობახიძისა ადასტურებს შემდეგს, რომ ისინი არიან უმძიმეს მდგომარეობაში და აბსურდებს 41 წუთზე რო არ გავჩერდეთ, კიდე წუთ ნახევარი 42-მდე მივალთ თქვენის ნებართვით. ანუ კიდე 2 წუთი უნდა მომითბინოთ. ეს ადასტურებს შემდეგს, რომ ესენი არიან უმძიმეს მდგომარეობაში და არ გამორიცხავენ იმას, რომ ქიმიური ნივთიერება ამ კოდით მართლაც იყო მათ საწყობებში, კი ცდილობენ ღარიბაშვილისთვის კი არა, ხო ღარიბაშვილისთვისაც, მერაბიშვილისთვის თუ გომელაურისთვის თუ ხარებასთვის თუ რომელიმე მეისრისათვის პასუხისმგებლობის დაკისრებას, მაგრამ ეს არ გამოუვა პირადად, მოდის ვიხდი ამ სიტყვისთვის, მაგრამ თემებით კი არა, დინგით აგებს პასუხს ირაკლი კობახიძე და ბოდიში რომ ასე ვამბობ, გიბოდიშებთ იმ შემთხვევაში თუ ქიმიური ნივთიერება არის გამოყენებული, BBC-ს ფილმი არის საფუძველთა საფუძველი, ეს არ არის საბოლოო დასკვნა, ეს არის საფუძველთა საფუძველი, რომ დაიწყოს სერიოზული და საერთაშორისო გამოძიება იმასთან დაკავშირებით, ქართველი ხალხის წინააღმდეგ გამოიყენა თუ არა ქიმიური იარაღი რუსეთის მონა ხელისუფლებამ ვითომ ქართულად წოდებულმა. ეს ის ქართველი ხალხია, რომელსაც ბოლო 30 წელიწადში თუნდაც გავიხსენებ, თუნდაც არ გავიხსენებ, გარდაცვლილებს, დაღუპულებსა და გარდაცვლილებს გავიხსენებ. რასაკვირველია, ყავდა უმასშტაბურესი პირები ნებისმიერ სფეროში, ასე ვიტყვი, პოლიტიკაში, არა მხოლოდ პოლიტიკაში, ლიტერატურაში, არა მხოლოდ ლიტერატურაში, ავისი სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, პირველ ყოვლისა ადამიანები და მე იმ პროფესიის პროფესიაში მყოფები, რომელ პროფესიაში ისინი იყვნენ, მაგალითად. ამ ქვეყანას ყავდა, მინდა ვასახელო ახლა და ელდარ შენგელაია, ახლახან გარდაცვლილი კაცი. მაგალითად ამ ქვეყანას ყავდა, მინდა ვასახელო ახლა და მაგალითად აკაკი ბაქრაძე, წლების წინ გარდაცვლილი კაცი. ამ ქვეყანას ყავდა წინააღმდეგობის მოძრაობის ლიდერთა შორის ლიდერი ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობისა მერაბ კოსტავა. ამ ქვეყანას ყავდა ძალიან მასშტაბური ადამიანები, მწერლები, ამ ქვეყანას ყავდა გურამ დოჩანაშვილი, ამ ქვეყანას ყავდა ოთარ ჭილაძე. ამ ქვეყანას ყავდა სამხედრო პირი, მაგალითად გიორგი ანწუხელიძე. მე არა მხოლოდ იმ გვარებს გავიხსენებ ახლა, რომლებიც პრაქტიკულად ყოველდღიურად ჟღერს ამ ადამიანების გვარები მედიის საშუალებებში და კერძო საუბრებში, არამედ იმ პირებსაც გავიხსენებთ უგნებავთ, რომლებიც თითქოს მივიწყებული ყავს. ჩვენ ამ ქვეყანაში ყავდა პირები, რომლებიც აი ეს კოლოსები არიან, ასე ვიტყვი. ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისა. მათ შორის საეკლესიო პირები, ოღონდ ცოტა ადრე, მე 20 საუკუნის დასაწყისში და შუა 20-იან წლებში. ირიონ საზაგლიშვილი და ამბროსი ხელაია და ნაზარი ლეჟავა მაგალითად. ჩვენ ყავდა უმასშტაბურესი, აი ხა ვინ გავიხსენო, შემსახში არის 3 ნახატი თენგიზ მირზაშვილისა, გახსოვთ ვინ არის თენგიზ მირზაშვილი? ჩუპჩიკასი, აი დიდი ქართველი მხატვრისა და კიდევ სხვების გახსენებაც შეიძლება ცხადია ნებისმიერი სფეროდან. ჩვენ ყავდა აკაკი შანიძე ყავდა მართლა და მართლა. ჩვენ ყავდა ივანე ჯავახიშვილის ქვეყანა ვართ, ჩვენ კარგით გავანებოთ ყველა ასთავი, ჩვენ ვართ რუსთაველის და რუსთაველის გმირების, ეპოქალური გმირების, მეტი გამომივიდა ვიდრე 42 წუთია, ეპოქალური ავთანდილის ქვეყანა ვართ და არა ირაკლი კობახიძისა. და თუ გვინდა ავთანდილის ქვეყანა დავრჩეთ, თუ საწურთობან დამამხოს, ავთანდილის ანდერთში წერს ამას, თუ საწურთობან დამამხოს ყოველმან დამამხობელმან, ხო? ამას წერს რუსთაველი. ჩვენ ეს ბოდვა, ეს რუსული მესიჯები მინიმუმ რასაკვირველია არ უნდა დავიჯეროთ და ასევე ამ ბოდვის ავტორი რუსები ამ ხელისუფლება ამ ქვეყნიდან უნდა გავაძეოთ, მაინც და მაინც გაგდებას და საზღვარზე
მიყვანას არ გულისხმობ, არა, მათ არ უნდა მიეცეთ შესაძლებლობა აქ მართვისა, პოლიტიკაში ყოფლისა და ასე შემდეგ, ხოლო ბევრი მათგანი ჰააგის სასამართლოს წინაშეც კი უნდა წარს დგეს. გიბოდიშებთ 45 წუთიანი ვიდეობლოგისთვის დარწმუნებული ვარ, ბევრი თქვენგანი ამ ვიდეობლოგის ნაწილს მაინც მოусმენთ. ხოლო აი ადამიანები, რომლებიც ამბობენ, აი ამ ჟურნალისტს პროვოკატორი პასუხი უნდა აგებინონ პასუხი ქვეყნის შიდა ინფორმაციის გავრცელებისთვის, ქეთინო გვარს არ დავასახელებ, ხო? ტროლები არიან ესენი. 90% და თუ რეალური ადამიანები არიან კი არა თავისი ინიციატივით წერენ, ამ შემთხვევაში ესენი ავთანდილის ქვეყანაში ცხოვრებას არ იმსახურებენ, კი ცხოვრებენ, მაგრამ დამსახურება კი უნდა რუსთველის ქვეყანაში ცხოვრებას, ვაჟას ქვეყანაში ცხოვრებას, ილიას ქვეყანაში ცხოვრებას, ოთარ ჭილაძე ვახსენე და ოთარ ჭილაძის ქვეყანაში ცხოვრებას. ნახვამდის.